Zurab Noghaidelis, Premier Ministrobis Droindelis, წერილი გარეჯის საქმეში ახალმტკიცებულებას წარმოადგენს. Წერილი, სადაც დავით გარეჯის უდაბნოში შესვლაზე ნებართვას აზერბაიჯანს ვთხოვთ. ეს არის წინვალე ილუსტრაცია იმისა, თუ რა პოზიცია ქონდა მაშინ ხელისუფლებას. ფაქტია იმის დამადასტურებელი, რომ საქართველოს იმპერიოდის ხელისუფლება შეგუებული იყო. ხელისუფლებების როლი საზღვრის დადგენის პროცესში. ვის რაში მიუძღვის ბრალი? გოგა ხაინდრავა დღის ქრონიკაში. გარეჯის საქმის ირგვლივ აჟიოტაჟი არ ცხრება და დიდი ალბათობით არც ჩაცხრება. რაკიღა თემის მიმართ მართლაც არსებობს მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი. არჩევნებიც კარს ამომდგარი და ოპოზიციაც პირველივე დღიდან თავის მართლების რეჟიმშია გადასული. პოლიტიკური განცხადებების სერია მიხეილ სააკაშვილმა გახსნა, რომელსაც გასულ წლებში განვითარებულ მოვლენებზეც მთავარი პასუხისმგებლობა აკისრია. შარშან ოპოზიციურმა ჯგუფებმა ბევრი გააკეთეს იმისათვის, რომ გარეჯის პრობლემა საქართველოს ამჟამინდელი პრეზიდენტისთვის სალომე ზურაბიშვილისთვის მიებრალებინათ. პრეზიდენტს, რომელიც ევროპა ნოსტრას ჯგუფთან ერთად გარეჯში იმყოფებოდა და ძეგლის რეაბილიტაციაზე საუბრობდა, ოპოზიცია უდაბნოს ტერიტორიის მორიგ დაკეტვაზე პასუხისმგებლობა დააკისრა. არადა 2019 წელს ახალი არაფერი მომხდარა ისეთი, რაც განსხვავდებოდა 2007 და 2012 წლების ინციდენტებისგან. როგორც ჩანს, ტერიტორიის დაკეტვით აზერბაიჯანის სახელმწიფო აფორსირებს საზღვრის სადემარკაციო კომისიაში მიმდინარე პროცესს. ექსპერტთა ჯგუფის დონეზე საზღვრის 66% უკვე შეთანხმებულია. მათ შორის ის მონაკვეთებიც, რომელიც გარეჯის ქედის უდაბნოს მონაკვეთს უკავშირდება. სწორედ ამიტომ კომისიის წევრებთან ერთად აზერბაიჯანისთვის საქართველოს ტერიტორიის ნაწილის გადაცემისკენ მიმართული ქმედების საქმეზე პროკურატურაში ზურაბ ნოღაიდელი გამოიკითხა. ეს ამბავი ნოღაიდელმაც დაადასტურა და პროკურატურამაც. სოციალურ ქსელსა და მედიაში კი გავრცელდა ზურაბ ნოღაიდელის წერილი, რომელსაც ის აზერბაიჯანის პრემიერს წერს. წერილში საქართველოს პრემიერი აზერბაიჯანელ კოლეგას ნებართვას სთხოვს დავით გარეჯის კომპლექსის იმ ძეგლების რეაბილიტაციის საკითხში და მათ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე მიმდებარედ მოიხსენებს. დოკუმენტი მნიშვნელოვანია იმით, რომ წარმოადგენს სადავო და განსახილველი ტერიტორიის აზერბაიჯანის მხარის მიერ დე-ფაქტო კუთვნილების აღიარებას, რასაც საზღვრის დადგენის პროცესში სერიოზული მნიშვნელობა აქვს. შეიძლება ითქვას, რომ წერილი ასახავს იმ პოზიციას, რომელიც დავით გარეჯთან დაკავშირებით გააჩნდა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებას. არ შეიძლება ამ წერილის შინაარსის კონტექსტიდან ამოღებულად განხილვა და არ გახსენება, თუ რას ამბობდნენ საქართველოს მაშინდელი ხელისუფლების სხვა მინისტრებიც. რაც მთავარია, ყველაზე მკაფიოდ პოზიცია თვითონ მიხეილ სააკაშვილს ჰქონდა გამოხატული, რომელიც პრეზიდენტ ალიევთან შეხვედრისას სადემარკაციო პროცესის მალე დასრულებაზე საუბრობდა. ზურაბ ნოღაიდელი საქართველოს პრემიერ-მინისტრის თანამდებობას 2005-2007 წლებში იკავებდა. ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი კი გოგა ხაინდრავა, რომელიც ასევე იკავებდა მინისტრის პოსტს. ის სახელმწიფო მინისტრად 2004 წლის თებერვლიდან 2006 წლის ივლისამდე მუშაობდა. მოგესალმებით, ბატონო გოგა. თქვენ მთელ საზოგადოებასთან ერთად ფალყურს ადევნებთ გარეჯის საქმის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს, როგორ დაიწყო ეს საქმე და ჩვენ ხედავთ რა პრაქტიკულად უყურებთ, რომ ყველა მედია საშუალებაში, ყველა არხზე ცოტა განსხვავებულად ხდება ამ თემის გაშუქება, განსაკუთრებით ფაქტოლოგიის დარღვევა ერთგვარად, ხო? ხშირად ხვდებით სხვადასხვა სპეკულაციას, ხან უკავშირებენ ყარაბახის თემას და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა, ჩვენ გვახსოვს, როგორც მოხდა. შემდეგ პროკურატურის განცხადებიდან გავიგეთ, რომ აგვისტოში მოხდა საქმის დაწყება 24 სექტემბერს საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტისას აზერბაიჯანიდან. ჩვენ გადავეცით ამ რუკები, ომი დაიწყო ყარაბახში 27-ში და შემდეგ ეს თემა განვითარდა და დაიწყო პოლიტიზირება. განვითარებულ პროცესს როგორ აფასებთ თქვენ? უკავშირებთ თუ არა ამას წინა საარჩევნო გარემოს და რაღაცნაირად ხო არ წარმოადგენს ეს იმ რაღაც კვანძის გახსნას, რომელიც გარეჯის გარშემო მუდმივად მუსირებდა? კვანძის გახსნა ნამდვილად არის, მადლობა მოწვევისთვის, მე ვესალმები თქვენ მაყურებელს. ნამდვილად არის კვანძის გახსნა, მე ვფიქრობ, რომ კითხვის ნიშნები აღარ არის ამ საქმეში, განსაკუთრებით ეს
სააკაშვილის თვით აღიარების შემდეგ იყო, როდესაც მან პირდაპირ დაასახელა, ვთქვათ, რა პროცესი მიმდინარეობდა, შუამავალიც დაასახელა და თანხაც დაასახელა. ამის შემდეგ ჩვენ გვესმის ისტერია, რომელიც მოდის, ეს ჩემი, მე მაგას მედიას არ ვეძახი, ეს არ არის მედია, ეს არის პარტიული კუთვნილების და ხშირ შემთხვევაში რაიმე პოლიტიკურ ჯგუფს მიყიდული დაწესებულებები, ვინც ჩემს აზრით სამარცხვინო გადაცემებს აკეთებენ და მე ვფიქრობ ეს გადაივლის ახლა ეს არჩევნების უხოლ არ იქნება და ძალიან ბევრი ადამიანი საკუთარ შვილებს თვალებში ვერ ჩახედავს, აი ეს განსაკუთრებით ეს ვითომ პოლიტიკური ორგანიზაციები 0.01% ხარდაჭერა რო აქვს საზოგადოების და ეს ყველაფერი ნათლად გამოჩნდება ძალიან მალე, ვინ არიან და რას წარმოადგენენ პოლიტიკურ ასპარეზზე. ეს ერთხმა თმა შეწყობილად რო საკუთარ პრინციპებს ღალატობდე და ქვეყნის ინტერესებს, მე გასაგებია რომ წინა საარჩევნო პერიოდია, მაგრამ არის თემები, რომელიც არ წინა საარჩევნო პერიოდში და არც სხვა რომელიმე პერიოდში სპეკულაციის თემა არ შეიძლება რო იყოს. ეგეთი არის დავით გარეჯი. და ის ღრმათმორწმუნე პოლიტიკოსები რო არიან განსაკუთრებით მაგათი პოზიცია და გავახსენებთ ამ პოზიციებს აუცილებლად დრომოვა, იმიტომ რომ საზოგადოება უნდა იცოდეს რა თუ ღირთ არჩევნებში მონაწილეობა, იმიტომ რომ გამარჯვების ახლა რა რესურსი გააჩნიათ ამ საზოგადოება კარგად ხედავს, მაგრამ თვითონ მონაწილეობა ფაქტი და შესაძლებლობა რომ იქნება ამოყვინთონ სადმე პარლამენტის რომელიმე სკამზე, რა თუ ღირთა ეს ყველაფერი დღეს დიდი აბანოა საქართველოში და ამ დავით გარეჯმა ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ეს არის სულიერი საუნჯე და ყველაზე მეტად ეს ვითომ მორწმუნეები ზუსტად სულიერ საკითხებზე იმტრევენ ცხვირპირს და ფეხებსაც რა, მე ამას რა თქმა უნდა კარაგმულად ვიძახი, ღმერთმა დაიპაროს ყველან ჯამთელი იყონ. ეხლა მე ვფიქრობ, პაკითვის ნიშნები აღარ არის. გამოძიებაც ეხლა დიდი გასაგრძელებელი აღარ არის, ყველაფერი ნათელია, ჩდება დოკუმენტები და ფაქტები და დარწმუნებულია, რომ ამის დამადასტურებელი უამრავი დოკუმენტი იქნება და უამრავი ფაქტის მხილველები გავხდებით, უბრალოდ დრო არის ცოტა, ერთ თვეში გამოძიება არ თავდება, არც ორ თვეში და არც ექვს თვეში. მე მაგალითად მინდა გითხრა, რომ ჩემი და კაპიტან გიგაურის სასამართლო მეოთხე წელია გრძელდება და ვერ დადგინდა სიმართლე იყო თუ არა კაპიტანი გიგაური. და ეხლა ის რომ ესეთი სირთულის საკითხი ამდენი წლის განმავლობაში ყველაზე მეტი ჩემთვის არის არგუმენტაცია ამ ვითომ ევროპელების და ვითომ აღმოსავლელი პოლიტიკოსების აპელირება საბჭოთა დოკუმენტებზე, საბჭოთა დროიდან, საბჭოთა დროს. ესე იგი, მათთვის ეს არის დასაყბენი, საბჭოთა დრო. არავინ არ კითხულობს, რომ საბჭოთა დრომდე არის კიდე 14 საუკუნე. რომლის ასე ვთქვათ ყველა საუკუნეში არის იმისი აბსოლუტურად ზუსტი წყარო, რომელიც ადასტურებს, რომ საქართველოსთან არის კავშირში მხოლოდ და მხოლოდ დავით გარეჯი, უდაბნო მონასტრები, მართლმადებელი წმენა და ასე შემდეგ. არანაირი სხვა წყაროები არ არსებობს ბუნებაში. მთავარი კითხვა ბადებს შემდეგი, რომ ისტორიული კუთვნილება ცხადია, გასაგებია და ნათელია, თუმცა 1996 წელს, როცა კომისია ამხრივად შეიკრიბა და შეთანხმებული პრინციპებზე, როგორ უნდა გაევლოთ უკვე სამკუთხედო მემკვიდრეობიდან მიღებული საზღვარი კონკრეტულად უნდა დაედგინათ, მათ თქვეს, რომ ჩვენ ორმა ქვეყანამ უკვე საბჭოთა ქვეყნების რანგში ხელი მოვაწერეთ 1928 წელს შეთანხმებას და გავატარეთ საზღვარი. აი ეს წერია და ეს ჩარჩო. რამდენადაც მე ხა ძალიან ბევრ დოკუმენტს გავეცანი, დავა მიდის სწორედ იმაზე, რომ თუ ეს შეთანხმება რაღაცნაირად გვაქცევს გარკვეულ ჩარჩოში, როგორ უნდა მოხდეს, შემდეგ პრაქტიკულად 25 წლის განმავლობაში გაწეული სამუშაო სრულიად სხვა მიმართულებით მიდიოდა. მათ შორისაა ეს ექსპერტთა ჯგუფის დონეზე შეთანხმებები გაკეთებული და უკვე ჩნდება ეს დოკუმენტიც, ნოღაიდელის წერილი და ის განცხადებებიც უკავშირდება იმ პერიოდს, რომელიც აი სააკაშვილის ხელისუფლების დასაწყის რა, როცა უკვე ჩანს გარკვეული განწყობა და დამოკიდებული. ანუ რატომ ვიღებთ ამ რეალობას, მე ეს მაინტერესებს, რომ იგივე საბჭოთა დროს და იმ დროს, როცა დაფიქსირებულია შეთანხმებაში 28 წელს, საზღვარი გაიდიოდა მაინც და მაინც ქედზე და ამიტომ ჩვენ სხვა გზა არა გვაქვს აქ უნდა გავა. არა, ამას არავინ არ იღებს მედია საროსკიპოების გარდა, რომელიც ასე ვთქვათ, მართლა საროსკიპოებია და არაფერი კავშირი ამდილ მედიასთან არ აქვს, თუმცა მსოფლიო ტენდენცია ამ სფეროში სამწუხაროდ ისეთი დამთრგუნველია, რასაც უყურებთ, რომ ახლა გასაკვირი არაფერი არ არის აქ. უბრალოდ ეს ძალიან იაფასიანი საროსკიპოებია განსხვავებით იმისგან, რაც სხვაგან არის. აქ არავინ არაფერზე არ დაობს და არც ქართული საზოგადოება არ დაობს არაფერზე. დაობენა ეს ყმადაღებული ვითომ მედიები, რომელიც ამაში ფულს იღებენ, იქ პირდაპირ ინტერესებია პოლიტიკური და ფინანსური ამაში, და რა არის აქ სადავო?
სადა ვარაფერი არ არის, აბსოლუტურად ნათელია. ჯერ ეს ერთი საბჭოთა დროინდელი, უბრალოდ ჩვენ დღეს სხვა გამოსავალი არა გვაქვს და მე დარწმუნებული ვარ ურთიერთობას აზერბაიჯანსა საქართველოს შორის და ინტერესები აზერბაიჯანის და საქართველოს იმდენად არის გადაჯაჭვული ერთმანეთთან და იმდენად ტრადიციულად კეთილგანწყობილი ურთიერთობები გვაქვს მთელი ამ წლების და საუკუნეების, მე უკვე მეორე საუკუნეა მანძილზე და ადრეც რომ ეს არ დადგება დღის ეს რიგში იმ პრობლემად, რა პრობლემათაც უნდა წარმოაჩინონ ამ ვაი პოლიტიკოსებმა ქართველებმა, რომ თურმე ჩვენ აზერბაიჯანს ტერიტორიულ პრეტენზიებს უყენებთ. ეხლა ხო, უნდა იყო ქართველი წარმოშობილი და ქართულ სახელმწიფოზე ხო უნდა ფიქრობდე და შენ ოჯახზე და შენი ქვეყნის მომავალზე, რომ ეს საკითხი გადაიტანო ტერიტორიულ პრეტენზიებში და საბაბად ვთქვათ დაასახელო, რომ ამის გამო შეიძლება აზერბაიჯანთან რამე უთანხმოება მოხდეს. აზერბაიჯანთან არანაირი უთანხმოება არ არის. მიდა გითხრათ რომ აზერბაიჯანის როგორც კი ეს არ იმიტომ რომ ეს არის ან უი ვისმენთ პოლიტიზირება საკითხი ეს არის პოლიტპროსტიტუტების პროკურატურა როცა გამოვიდა მან კონკრეტული პირების მიმართ აღძრა საქმე და თქვა ზუსტად ის შემადგენლობა რაც მე ვთქვი რომ არსებობს შეთანხმება არსებობს მე რუკები რომლებიც არ გამოიყენებოდა შემდგომ სამუშაოში და სამუშაოები წავიდა სხვა გზით ანუ მან რაღაცნაირად ეს ტექნიკურ დონეზე გაიარა ამას მოყვა იმ წუთშივე პირველ რიგში მიხეილ სააკაშვილის გამოსვლა რომელიც იძახი მოყვა მთელი სცენარი, ეხა გამოიყვანენ იმას ჩვენებაზე, ეხა იტყვა რომ ამდენი ავიღებული, ანუ ფაქტობრივად მსგავსი არავის არ უთქია და მან თვითონვე მოყვა, არ ვიცი ეხა ეს რეალობა მოყვა არა მოყვა, ფაქტია რომ მოყვა და ამას მოყვა ეს თავი და როგორც ბევრი სხვა რეალობა აქ მოყოლილი, ამათ მე პოლიტმოძავების ქორო მოყვა, პოლიტმოძავების ქორო, სააკაშვილის დასაცავი და საკეთარი ინტერესების, მაგრამ ეს არაფერს არ ცვლის, იმიტომ რომ ეს ჩაივლის ახლა სამკვირაში, საკითხი საკითხა დარჩება, საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე მინდა გითხრათ, რომ არაფერი სხვა არაფერი სხვა არ განხილულა საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრის დროს ბოლო აზერბაიჯანის და საქართველოსი მხოლოდ ეს საკითხი იდგა. მაგის გამო ჩამოვიდა საგარეო საქმეთა მინისტრი აზერბაიჯანის და შეხვდა დავით ზანკალიანს, რომ გამოვიდნენ ერთად პრესკონფერენციაზე, ერთადერთი საკითხი რომელიც ახსენეს, იყო დავით გარეჯის ახალი გარემოებები. იმიტომ რომ ეს რუკები, ეს სპეკულაციაა, ნუ ახლა აქ საკვირი არ ახე კვესიტაძე ვინ არის და ახლა იქ გვარამია, მე ფიქრობ ეს არავისთვის საკითხის ნიშანს არ წარმოადგენს. ეს კი პაპელირება იმაზე, რომ ის რუკა რომელიც იმ ქალბატონს ედო თურმე, ის ქალბატონი ის რუკა არის ასლი. და ასლი დოკუმენტად არ ითვლება. და ეს მორჩა ამას ლაპარაკი აღარ უნდა იყოს, ეს მთელი თვე ეს ყვირილი ამასთან დაკავშირებით, რომ ის რუკა თუ ეს რუკა. ასლია თუ დედანი თავარი ეგ შინაარსი რა ქონდა? ეს ხო და მაგიტომ რატო იდო ის? ის არის შინაარსი. ის რუკა ზუსტად ისეთი უბრალოდ არ არის დამოწმებული, როგორც საჭიროა და ხელმოწერილი და დამტკიცებული. ამიტომ ოფიციალურ დოკუმენტად ითვლება მხოლოდ ეგეთი ტიპის რუკები. ეგეთი ტიპის რუკები საქართველოში გამქრალი იყო. მე მინდა გითხრათ, რომ ის ვითომ ისე ვიმეორე პროდასავლელები რა, რომლებიც შევარდნაძეს თითქოს პრორუსულობაზე და იმაზე თქვათ ედავებოდნენ თავის დროზე. შევარდნაძეს 96 წლის კომისიამ ზუსტად ეს დაადგინა, რომ 1938 წლის რუკაზე დაყრდნობით და ეს ოფიციალური დოკუმენტია. ეს მემკვიდრეობითი თემაა, რომელიც მოდის 21 წელში, მე 38 წელში და მე 96 წელში. სხვა დროებში იყო მცდელობა რაღაცა შეცვლის, გადაცვლის, გადაცემის, გადმოცემის, მაგრამ ამას მემკვიდრეობითი ხასიათი არა აქვს. ჩვენი დრო იწურება და ბოლოს თუ შეგიძლია თქვათ, რომ აი იმ პერიოდში როცა შეხება გქონდათ, გასაგებია რომ ამ მიმართულებით არ გქონდათ შეხება და არ მუშაობდით, მაგრამ ნუ თავრობის წევრი იყავით, რა შეიძლება ყოფილიყო მოტივი შეხვებლობა, თუნდაც უკვე 2006-დან ეს ამბავი იწყება, რომ რა ინტერესები, რა მოტივის გამო შეიძლებოდა რომ შეცვლილიყო დამოკიდებულება და რაღაცნაირად საქართველოს სახელმწიფოს ეთქვა რომ ნუ აი საზღვარი ესე გადის საბჭოთა მემკვიდრეობა და რა მოტივით აღმოაჩინა ყოფილ თავდაცვის მინისტრ კეზერაშვილს 1,200,000,000 ფული ოფშორულ ზონაში, რომელიც გამოირკვა და პირდაპირ ოფიციალურად გაცხადდა. რა მოტივი იყო? ან საიდან იყო ეს შეძენილი ეს ფული? საიდან? ზუსტად ის მოტივი ქონდა ამასაც. ეს არის პირადი ანგარება, რომელიც მაგის მეტი არაფერი არ ამოძრავებდა ნაციონალურ მოძრაობას, ისინი ამას სამშობლოს არ აღიქვავდნენ და არც დღეს არ აღიქვავენ. მათი მოქმედება ამას ადასტურებს, რომ ეს არ არის მათი სამშობლო. დღევანდელი ნაციონალური მოძრაობისთვის, ბოკერიასთვის თვითონ ფერი იცვალა, რომ ეს არ არის მათი სამშობლო, ეს არის მათი ინტერესების სფერო და ეს ორი დიდი განსხვავება ამ დამოკიდებულებას შორის. იმიტომ რომ არის დამოკიდებულება მშობლიური და არის დამოკიდებულება მატერიალური.
საკითხისადმი. მაგათ აქვს ეს არის მერკანტილური ინტერესების მეტი და მე ამას რა დასტურებ, მე ვარ იმ ასე ვთქვათ, იქიდან მახსოვს. ისინი არაფერი მაგათ არ ამოძრავებდა და არ ამოძრავებ. მე უბრალოდ დღევანდელი ქორომი გვირს ესა და ისე ვიმეორებ, მინდა აი ამათ გადავწერა. ეს საერთჩევნები ჩაივლის. მაგრამ ყველა მაგათი გამონათქვამი, ყველა სიტყვა რომელიც მაგათ ნათქვამი აქვს დარჩება და იმ სიტყვებზე პასუხისგება მოუწევთ. ძირითადად რა თქმა უნდა მორალური ხასიათის და თავისი შვილების და თავისი თქვა გარშემო ცხოვრები ადამიანების გამო. თუმცა რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ვინც მეც კივის იმისი სამართლებრივი დიდი მადლობა ჩვენ რა მოიწურა ჩვენ მივადენებ ცხადია ამ თემას თვალს და საინტერესოა რა თქმა უნდა დასკვნა ექსპერტების და ჩვენ მოვისმინეთ შესახებ რომ ანუ ყველაზე მთავარი კითხვა მე რაც მაქვს არის რომ რატომ იყო ეს რუკები რომელიც გამოჩნდა წუნდებული რა ახსნა აქვს ამას და შესაბამისად რატომ იმუშავა კომისია მიმართულებით როგორც იმუშავა ჩვენ თემას კვლავ გავაშუქებთ დღეს კი გემშვიდობებით ხვალ დღის ქრონიკა ეთერში იქნება 5 საათიანი ქრონიკის შემდეგ ნახვამდის.